ჩვენ გვატყობინებენ, რომ ჩვენს ეთერში ჩართვა არის. გისმენთ, გამარჯობა. გამარჯობათ. სალამი. მე გახლავართ ივა ჯანეზაშვილი, 26 წლის, ავსტრიიდან. მოგესალმებით, ასე ამოვნოა, რომ დაგვიკავშირდით ავსტრიიდან, გისმენთ. ანუ როგორც მოგეხსენებათ, ვიმყოფები ამჟამად ავსტრიაში, მოვღვაწეობ ფოტოხელოვნების მიმართულებით და მაქვს შესაბამისად გარკვეული სახის დამსახურებები და წარმატებები ევროპის ფოტოინდუსტრიაში. უფრო კონკრეტულად რომ გვითხრათ, რამდენი ხანია მოღვაწეობთ, რა კონკრეტულ სფეროში და რა მიღწევებზეა საუბარი? როგორც თავად თქვენ გაეცანით ჩემს ინფორმაციას, რომელიც მოგაწოდეთ, ანუ სხვადასხვა სახის ფოტოხელოვნების მიმართულებით მოღვაწეობ, როგორც ჟანრულ ფოტოგრაფიაში, ასევე პეიზაჟების მიმართულებით, აგრეთვე მოდის მიმართულებით, სხეულის მოხატვის მიმართულებით. გახლდით აგრეთვე მსოფლიო სხეულის მოხატვის ფესტივალის ჟიურის წევრი და სამომავლოდაც იგივე გაგრძელდება ალბათ. რა ტიპის ფესტივალია მსოფლიო სხეულის მოხატვის ფესტივალი, სად იმართება, რა ტრადიცია აქვს? ბოდი არტი, ხო? ესე არის ჩვენთან. ეს არის ბოდი არტი არ არის, ეს არის ბოდი პეინტინგ ფესტივალი. უკვე აქვს 18 წლის ისტორია და საკმაოდ მასშტაბიანი პროექტია, რაც გულისხმობს მსოფლიოს 50-ზე მეტი ქვეყნის მონაწილეობას. და ფოტოგრაფია რა როლს ასრულებს ამ პროექტში? ანუ ეს მოდელები, რომლებიც იხატებიან, თუკი ფოტოგრაფებმა არ დააფიქსირეს, ამ მათი რეალიზება ვერ მოხდება, ხო? აჰა, რა თქმა უნდა, ანუ კონკურსი ხდება ფოტოსურათებს შორის უკვე. თქვენ თვითნასწავლი ფოტოგრაფი ბრძანდებით თუ გაქვთ პროფესიული განათლება, საზღვარგარეთ მიიღეთ თუ არა ეს განათლება? პროფესიული განათლება მივიღე საქართველოში ფოტოგრაფიის განხრით და გავაგრძელე საზღვარგარეთ თვითგანათლებით. ძალიან დიდი მადლობა. სად შეიძლება ვნახოთ თქვენი ნამუშევრები და გავუზიაროთ ასევე მაყურებელს? ჩემი ნამუშევრები ხელმისაწვდომი ასე არაა სოციალურ ქსელებში, რატომღაც არ მივიჩნევ, რომ ერთადერთი რეალიზების საშუალება სოციალური ქსელები უნდა იყოს ნამუშევრების. მაშინ როგორ ახდენთ თქვენი ნამუშევრების რეალიზებას ფლიკარს იყენებთ თუ? მუშაობ, ზოგადად როცა რომელიმე პროექტზე მუშაობ, თავად ის პროექტები აქვეყნებენ ჩემი სახელით ფოტოებს, ასე რომ პირადად იშვიათად ვაქვეყნებ. ძალიან საინტერესო მიდგომა გაქვთ. დიდი მადლობა ჩართვისთვის, იმედია კიდევ შემოგვიერთდებით და თქვენი მომავალი წარმატებების შესახებაც გვეცოდინება. შეგიძლიათ გაიცნოთ ჩემს ფოტოებს მსოფლიო სხეულის მოხატვის ფესტივალის ოფიციალურ საიტზე, სადაც აბსოლუტურად არის ჩემი ინფორმაცია, ჩემი ფოტომასალა და ასე შემდეგ. თუ კონკრეტულად ეგ მიმართულება გაინტერესებთ. საიტის მისამართს ხო ვერ გვეტყოდით, რომ ავკრებთ და ვიპოვით და World Body Painting Festival.com. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ჩართვისთვის. თუ ჩვენ თანაც მოხდა მსგავსი წამოწყება, მოვიპატიჟოთ აგერ გვყავს პროფესიონალი. აუცილებლად, მე ჯერ არ გამიგია ასეთი ფესტივალის შესახებ საქართველოში, მაგრამ ხო, არა, არ გამიგია არც მე. შეგიძლია დაიწყო. კი ბატონო, ჰა, ჩვენს ეთერში დაიჯესტის დრო არის, რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით, თქვენ უყურებთ კომუნიკატორს.